იმიტომ რომ მან ახლა გაფრასდები არ ვიტირო მეთქი არც ვიტირებ არც ვიტირი ფრასდები როგორ გამიმეტა როგორ გაგვიმეტა ძმიშვილები ის ძმა ამ დიდი შინაურები ამ დიდი ნათესავ ამ დიდი ძმაკაცები ამ ხელა ავტორიტეტი ყველას უყვარდა მერთის კანონით გამხშით და დაგხშით მერთის წყალობით მოხდებიო თუ კი კარგ საქმეზე წავალო მე კი თუ კი კარგ საქმეზე წავალო და თუ დაფიქრდება 64-ის მასე ვერ ნახავს ჩემი ცრემლებით. ნამდვილად ვერ ნახავს.